მოგესალმებით, ეთერში ესტია სუტევის საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარ სიახლეებს მარიამ გაგუა გაგაცნობთ. Ხალხის ძალის წევრი დეპუტატი ეკა სეფაშვილი სტრასბურგში ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის საზაფხულო სესიაში მონაწილეობს. დღეს გამართულ სესიაზე ეკა სეფაშვილმა კითხვით მიმართა ევროპის საბჭოს გენერალურ მდივანს მარია პეიჩინოვიჩ ბურიჩს. Კითხვა ეხებოდა რეიკიავიკის სამიტის დეკლარაციას. ინფორმაციისთვის, ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ზაფხულის სესია 19-23 ივნის სტრასბურგში მიმდინარეობს. სესიაზე სხვა მნიშვნელოვან თემებთან ერთად დეპუტატების კითხვებს პასუხობენ მაღალი რანგის თანამდებობის პირები. სესიაზე განსახილველ საკითხებს შორის არის უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის აგრესიის პოლიტიკურ შედეგებსა და რუსი და ბელორუსი სპორტსმენების 2024 წლის პარიზის ოლიმპიადისა და პარაოლიმპიადაზე მონაწილეობა. ლაჩინის დერეფნის გავლით თავისუფალი და უსაფრთხო დაშვების უზრუნველყოფა. პოლონეთში განვითარებული ბოლო პოლიტიკური მოვლენები და სხვა. Საქართველოს პარლამენტში წარმოდგენილი ოპოზიციური პარტიები საქართველოს ნატოში გაწევრიანების მხარდაჭერის შესახებ განცხადებას აგრძელებენ. Როგორც ერთობლივ განცხადებაში აღნიშნული, ნატოს წევრობა არის საქართველოს დამოუკიდებლობის, ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის, დემოკრატიის და ეროვნული უსაფრთხოების განმტკიცების უმთავრესი ინსტრუმენტი. გამოვხატავთ მზადყოფნას, გამოვიყენოთ ყველა ხელმისაწვდომი პლატფორმა საერთაშორისო საპარლამენტო ასამბლეის ჩათვლით, რათა ხელი შევუწყოთ საქართველოს ნატოში წევრიანების წინსვლას საბოლოო წევრობის უზრუნველსაყოფად, ნათქვამია განცხადებაში. Ფიქრობ, სტოკჰოლმში განხეული იქნება ის ანტიდასავლური რიტორიკაც, რომელსაც კრემლის სახელმძღვანელო სტილში ახორციელებს. ქართული ოცნება დასავლეთის წინააღმდეგ, ხოლო მეორე ხელით სთხოვს სტატუსს ევროკავშირს. ამის შესახებ ოპოზიციონერმა დეპუტატმა თეონა აქუბარდიამ განაცხადა, რითაც გამოეხმაურა ბრიუსელსა და სტოკჰოლმში დაგეგმილ შეხვედრებს, სადაც ევროკომისია ევროკავშირის ელჩებსა და ევროპის საქმეთა მინისტრებს საქართველოს მიერ 12 პრიორიტეტის შესრულების საკითხზე მოხსენებას წარუდგენს. აქუბარდიას თქმით, ქვეყნისთვის ამ უმნიშვნელოვანეს ვითარებაში ქართული ოცნება სახიფათო მოცულობას ქმნის მისი ნაბიჯებით, რომელიც თავდასხმებსა და სამოქალაქო დაპირისპირების საფრთხის შექმნაში გამოიხატება. ამ შეხვედრაზე იქნება ბევრი რამ დამოკიდებული და ვფიქრობ, განხილული იქნება არამხოლოდ რეკომენდაციების შესრულების პროცესი, არამედ ის ანტიდესალური რიტორიკა, რომელსაც კრემლის სახელმძღვანელო სტილში ახორციელებს ქართული ოცნება. Ყავს ხელისუფლება, რომელიც უარს აცხადებს ყველაზე მნიშვნელოვანი რეკომენდაციების შესრულებაზე, აძლიერებს გვირგვლიანი სანქცირებულ მოსამართლეს, იქვემდებარებს ცესკოს, სვინეციის კომისიის დასკვნის მიუხედავად იღებს დეოლიგარქიზაციის პროექტს. ეს ევროკომისიისგან დადებითი შეფასების მოლოდინს არ ქმნის. ამის შესახებ პარტია საქართველოსთვის წევრმა დეპუტატმა ანა ბუჩუკურმა ბრიუსელში და სტოკჰოლმში დაგეგმილი შეხვედრების კომენტირებისას განაცხადა, სადაც ევროკომისია ევროკავშირის ელჩებსა და ევროპის საქმეთა მინისტრებს საქართველოს მიერ 12 პრიორიტეტის შესრულების საკითხზე მოხსენებას წარუდგენს. ბუჩუკურის თქმით, თუ ამის მიუხედავად ქვეყანა კანდიდატის სტატუსს მიიღებს, ეს იქნება ქართველი ხალხის დამსახურება, რომელსაც ევროინტეგრაცია სურს. Გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველმა მოადგილემ ნინო თანდილაშვილმა ბერლინში გამართულ გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკასა და საქართველოს შორის გამართულ სამთავრობო მოლაპარაკებებში მიიღო მონაწილეობა. სამინისტროს ცნობით, მოლაპარაკებების ფარგლებში ის პრიორიტეტული მიმართულებები განიხილეს, რასაც გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა საქართველოში მხარს უჭერს და ასევე ის სფეროები, რომლებიც მომავალში იქნება თანამშრომლობის საგანი. Როგორც ინფორმაციაშია აღნიშნული, ნინო თანდილაშვილმა გერმანულ მხარეს გაწეული მხარდაჭერის ისეთვის ისეთი მნიშვნელოვანი მიმართულებებით, როგორიც ბიომრავალფეროვნების დაცვა, დაცული ტერიტორიები და სატყეო მმართველობა, მადლობა გადაუხადა. Საქართველოს ბიზნეს ასოციაციასა და გაეროს გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა, რომელსაც ხელი ასოციაციის აღმასრულებელმა დირექტორმა ლევან ვეფხვაძემ და ქსელის აღმასრულებელმა დირექტორმა სალომე ზურაბუშვილმა მოაწერეს. ამის შესახებ ინფორმაცია საქართველოს ბიზნეს ასოციაცია აგრძელებს. მათი ცნობით, აღსანიშნავია, რომ დოკუმენტი სტრატეგიული პარტნიორული ურთიერთობების გაღრმავებას ისახავს მიზნად, რაც თავის მხრივ უზრუნველყოფს ასოციაციის წევრ კომპანიებში კორპორაციული მდგომარეობის სტანდარტებს, დამკვიდრების სახელისებას და მხარეებს შორის თანამშრომლობას გაეროს მდგრადი განვითარების მიზნების მიღწევის ხელშეწყობის მიმართულებით. Როგორც უწყებაში აცხადებენ მემორანდუმის საფუძველზე, ბიზნეს ასოციაცია და გაეროს გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელი საკუთარი პასუხისმგებლობების ფარგლებში ორმხრივად სასარგებლო კორპორაციული მდგომარეობის სახელისებული აქტივობების განხორციელებისათვის იმუშავებენ და მხარდაჭერის მექანიზმებს შეიმუშავებენ.
ახლაკი გავეცნობთ უცხოეთი სიახლეებს. Şahedis tipis iranului zarmăbii su pilotos saprenma aparatăbna şedzles kalak Leo Vande Mihceva imis gamorom kveqanas haersat ina agmegot adocvis saşolebebis deficiti aks. Ganchadeba amis shesakheb Ukrainis haero zalebis spikerma Iuri Ignatma gaaketa. Dges haersat ina agmegot adocvis sistemebi ganlagebulia ik sadats es qvelaze saçiroa. Isini itsaben mskhul kalakebs infrastrukturis atomuri energetikis obyektebs da frontis khas. Imisatvis rom Israelis sakhamtsipos mskavsat chveni kveqnis Sivteți constatule, banalurat haier sa tina agbegota dacui sașolabebi arkopnis, agnișna Iuri Ignatma. Eurocavșiris cerdi kueqnebis energetikis ministrebma ver sheetaqnes Eurocavșiris energetikuli bazris reformis saerto pozitsiebi. Amis mizezia atomuri elektrosadgurebis shemdgomi bedi da sarezervo nakhshiris generirebis subsidirebis sakitxi. Reformis mizani 2022-23 tslebis gatpobis sezonis cin shekmeli mdgomareobis tavidan atsileba. Rodesets rusetan tanamshomobis shetsqetisa da energomatareblebis gadzurebis fondze kritikulad gaizerda fasi evropeli momkhmareblebistvisats. Reformas Eventualist în epsi încrizează de ani contracte bisetui stăm țar mai obla bisetui superate sau bis mini cebes. Romla bici energie scana chlebat scara epsi în epsi. Și odată ce energie dricis să dăm rezolvă bis ministris e babuși scan schada bici reformi sami blog identitatea mebulia ori. Ucrainist adăcuis ministris moadgilis Anna Malia riscant schada bici rusuli zale bi Ucraina lepsi mișto levanț ina unde copesuț avet. Riscam utmat mzimu brzova elit. Unda gosme des rom teri adzilat arda nepteba. Unda garnit hoti misetuis rom esik neba zalea mzimu brzova. Realura desaris isrec ahlachteba. Agnișne tavdăcuis ministris moadgilim. Misurat kmit Ucrainal samhedroibs ucirt samhreti cinslom trist ina unde copesa da nahme biskamo. Ama vitros Anna Malia arma haziga usorom Ucrainistam colabi Modrobin ise logort sunda modrobdren da qvelaze didi shedegebi cer kidev tsinaris. Tadatsvis ministris moadgilis tkmit ar aris autsilebeli samkhedroebis tsarmatebebis gazomva kholot kilometrabit an gatavisuflebuli dasakhlebebit, radgan operatsias randomime amotsana aks, romelits ukve khortsieldeba. Შეერთებული შტატების პრეზიდენტის ჯო ბაიდენის განცხადებით რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინის მიერ ტაქტიკური ბირთვული იარაღის გამოყენების საფრთხე რეალურია. როდესაც დაახლოებით 2 წლის წინ აქ ვიყავდი და ამბობდი რომ ვღელავდი მდინარე კოლორადოს დაშრობაზე, ყველა ისე მიყურებდა თითქოს გიჟი ყოფილიყავი. ისინი ასე მიყურებდნენ, როცა ვთქვი რომ ვღელავ პუტინის მიერ ტაქტიკური ბირთვული იარაღის გამოყენებაზე. ეს რეალურია, განაცხადა ბაიდენმა კალიფორნიაში. შაბათს ჯო ბაიდენმა ბელარუსში რუსეთის მიერ ტაქტიკური ბირთვული იარაღის განთავსება აბსოლუტურად Turat upasuhis mgeblo nabijat shiapasa. Aseti iqo mimdinari siekhlebi momavals shekhvedamde gemshvedobebit.